მიდი, მეტი ხმა. დაჯექი. დაჯექი. მეტი წამომყევი, წამომყევი, წამომყევი. მეტი სავარჯიშებ? კი, ვერ ხედავ. უკვე ყველა ბრძანება იცის. მე ახალი ბრძანებები ვასწავლე. სხვა საქმე არ გაქვს? მართალი რომ გითხრა, მინდა რომ მეტი პოლიციის ძაღლი გახდეს. პოლიციის ძაღლი? ხუმრობ? რა იყო, ეჭვი გეპარება მეტიში? უბრალოდ მეტი პოლიციის ძაღლს, უბრალოდ მეტი პოლიციის ძაღლს არ გავს. მართალია, პოლიციის ძაღლებს ბავშვობიდანვე წვრთნიან. დავნაძლებდეთ, მეტი პოლიციის ძაღლი გახდება. დავნაძლებდეთ და რაზე? თუ მეტი პოლიციის ძაღლი გახდება, აბსოლუტურად ყველაფერს უყიდით. შევთანხმდით. და შენ კიდე მუზეუმში წავიყვან. კარგი, და მილკშეიკებს ვიყიდი. კარგი, შევთანხმდით. ახლა კი დროა რომ მე და მეტი პოლიციაში წავიდეთ. უკვე? დიახ, დიდი ხნის წინ ჩავწერე. დღეს კი გამოცდა გვაქვს. წარმატებები ვისურვე. აბა წარმატებები. წამოდი მეტი, შენ ამას შეძლებ. კარგი რა. ამელკა სულ გადაირია. შენც არ გჯერა რომ ის წარმატებას მიაღწევს? რა თქმა უნდა არა. ცოტა მეწოდება კიდეც, მას ისეთი იმედი აქვს. მაგრამ ჩვენ მუზეუმში წავალთ და მილკშეიკებს დავლევთ. ნამდვილად. მეტი და შესანიშნავად გაართვი თავი. ო, ამელკა მოვიდა. კარგი. აბა როდის მივდივართ მუზეუმში? ანელკა, მოდი აბა გითხარი როგორ ჩაიარა საქმე? არ დაიჯერებთ, მეტი ისეთი ყოჩაღია. მოიცა. ყველა გამოცდა ჩააბარა? ყველა ვერა, მაგრამ ძალიან ეცადა. კარგი, და პოლიციამ რა თქვა? მათ მას შანსი მისცეს. კარგი რა. მისმინე, ეს არის საქმის მტკიცებულება, რომელიც 10 წელი არ გახსნილა. მოიცა, სერიოზული საქმეა? მითხრეს, რომ თუ მეტი ამ საქმის გახსნის, პოლიციის ძაღლი გახდება. მაგარია რა? მოიცა. ამელკა, არ მინდა შენი წყნენება. მოკლედ, უარი გითხრეს. რას გულისხმობ? რას გულისხმობთ და? ზრდილობიანად გითხრეს უარი. მოიცა, არა, მათ მტკიცებულება მომცეს. სერიოზულად, 10 წელი ამ საქმის გახსნა ვერ შეძლეს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ შენც ვერ გახსნი. ბოდიში, ამელკა, ეგრე ფიქრობ? თავად დაფიქრდი. მართალი ხარ, შეიძლება. აბა, როდის მივდივართ მუზეუმში? მაგრამ მე და მეტი მაინც ვესწრებით რაღაცის პოვნას. არა მეტი? ამელია, ეს დროის ფუჭად კარგვაა. დარწმუნებული ვარ, პოლიციამ უკვე ყველაფერი უძებნა. მაგრამ მეტის არ მოუძებნია, მე მისი მჯერა. სამწუხაროა, რომ მუზეუმში ვიზიტი გადაიდო. ჩვენ გვერდით ხარ თუ არა? მე თქვენს გვერდით ვარ, მაინც მოწვევილი მეც. ვარ. და რა საქმეა ასეთი? ეს დაკარგული გოგონას საქმეა. ის სახლიდან გავიდა და შემდეგ აღარავის აღარ უნახავს. და მოწმეები არ არსებობენ? არა, საერთოდ არაფერია. თითქოს მიწაში ჩავარდაო. მისმინე, პოლიცია მეს მომცა. ბოლოს აქ ნახეს. აქედან დავიწყებ ძებნას. მოიცა. ხო, ეს ჩვარია რას გვაქვს? კი, თუმცა სულ არაფერს ჯობია. მეტი, მე და შენ სერიოზული დავალება გვაქვს. პოლიცია შენს იმედზეა. მათ არავის იმედი არ აქვთ. მაქს, წინასწარ არ არის საჭირო ამელკას წყნენება. სულ ესაა, ახლა კი წავიდეთ. ერთი წამის არ არის დასაკარგი. მეტი. კვალი. მეტი საჭმელს ვერ პოულობს, მაგრამ ამის უამრავი მტკიცებულება არსებობს. ნათელია რომ ვერაფერს იპოვის, მაგრამ ამელკას მხარდაჭერა სჭირდება. წავიდეთ. მიდი, მოძებნე. შეხედე, მან რაღაც იპოვა. ეს არის მტკიცებულება? მეტი უბრალოდ ძეხვის ტუნი იგრძნო. კარგი, მოდი, ხელა ხავცადოთ. მეტი. კვალი. კონცენტრირდი, აუცილებლად იპოვი რამეს. აი იქ. ისევ იგივე აღარაა. კი, მაგრამ ჯერ ხომ ვერაფერი ვერ ვიპოვე. ეს ქვია ვერაფერი. ახეული ბურთი, 5 კანფეტის ქაღალდი, ხელსახოცების ორი შეკვრა და სამი სუნიანი ფეხასმელი. და სხვა რა ვაგინდა რომ იპოვოს? ის უბრალოდ ჯერ ხასიათზე არ მოსულა. ხელახლა უნდა ვცადოთ. ამელკა დაივიწყე, ნაგვის გარდა ვერაფერს იპოვის. მიდი, მეტი. შენ ნამდვილად შეგიძლია. კვალი, კვალი, კვალი. დავიღალე და სახლში მინდა წასვლა. არ უნდა შევთანხმებულიყავით მე და შენ წამოსვლაზე. სახლში წადით თუ გინდათ. მე და მეტი მოვზევნით. წამო ჯინი, უბრალოდ დროს ვკარგავთ. წავედით. რა გვაქვს? გვაჩვენე. ისევ ჩიფსების შეფუთვაა? მეტის არ შეუძლია რაიმეს პოვნა. არ არსებობს. მეტი, შენ ეს შეძელი. მეტი, შენ უბრალოდ შესანიშნავი ხარ. ვიცოდი რომ ამას შეძლებდი. მოიცა, ეს იგივე მაისურია, რომელიც დაკარგულ გოგონას ეცვა? შეხედე, ფერი ემთხვევა. შეუძლებელია, ამდენი წელი გავიდა, ეს ნამდვილად სხვა ქურთუკია. სახლში შევემოწმოთ, ახლა კი წავიდეთ. მოიცა, შოკში ვარ. ახლა დანაშაულს გავხსნით. არაფერსაც არ გავხსნით, ეს ქურთუკი იმ გოგოსი არ არის. მგონია რომ საქმე მალე დაიხურება. ასე რომ ფრთხილად იყავით. მტკიცებულება არ დააზიანო. აი სიმართლის მომენტის დადგა. იდეალურია, ამელკა. მოიცა, ეს იგივე ქურთუკია, რაც შენ იპოვე? დიახ, თქვენ ხომ არ მჯეროდათ? ჯერ კიდევ არ მჯერა რომ ქურთუკი საერთოდ ახალივით არის. ეს სინთეტიკურია. ფლორამ თქვა რომ არ იშლება. კარგი, სასწრაფოდ პოლიციაში უნდა მიიტანო ეს ნივთი. ვიზამ მაგას, მაგრამ კიდევ ერთი მტკიცებულება გვაქვს. ნახეთ. რატომ ეხებებ მტკიცებულებებს ხელთაფანების გარეშე? ბოდიში, ქვითარში მითითებულია რძე, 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 რძე. ო, დაივიწყე. ეს 2020 წლის ჩეკია. ხო, ეს მართალია. ამიტომ იგივე ქურთუკი ვერ იქნება. მართალი ვიყავი. მაგ, შეხედე, ეს ნაწილი აქ იდეალურად ჯდება. კი, ნამდვილად ის არის. ამელკა, პოლიციაში წაიღე, მათ გავარკვიონ. მე და მეტი ახლა პოლიციაში წავალთ და ჯილდოს მივიღებთ. თქვენ კი შეგიძლიათ სასურსნოები იყიდოთ. ძალიან მაგარია. მეტი მართლაც შეძლო დანაშაულის გახსნა. მოიცა, ჯინი მართლა გჯერა ამის? კარგი. ყველაფერი ჩვენს თვალწინ მოხდა. რატომ არ გჯერა? რატომ და? ძალიან ბევრი შეუსაბამობაა. კარგი. ნახოთ რა სიტყვის პოლიცია. ნახოთ, მე არ ამგონია რომ ისინი გაოცდნენ. კარგი. ამელკა, როგორ ხარ? ცუდად. საერთოდ არ ვარ ხასიათზე. ეს სვიტრის არასწორი ნაწილია? მითხეს რომ მათ უარავ ვიყავი. რატომ? მათ მითხეს რომ ეს ნამუშევარი იმისთვის შევქმენი რომ მეტი შეეგოთ. მაგრამ შენ ხომ არაფერი გაგეყალბებია. ვიცი, მაგრამ მათ არ სჯერათ. კარგი, მეც არ დავიჯერებდი. მოიცა, თვითონ დაინახე რომ მეტი მეს ნივთი იპოვა. ისე? კი, მაქს. მე და შენ მოძმეები ვართ და მას არაფერი დაუშავებია. სიმართლე რომ გითხრა, კი, მაგრამ როგორ დავამტკიცებთ მათ რომ მეტი ნამდვილად იპოვა სამხილები? მისმინე, მოდი ჯემ და გავაგზავნოთ. იქნებ მეტიმ კიდევ რაღაც იპოვოს. გოგოებო, საქმე არ გააქვთ? მაქს, სასტვარზე მეტის რეპუტაციაა და ჩვენ შეგვეძლია საქმე გავხსნათ. თუ თქვენ გინდათ, კარგი. აჰა, დაიჭირე ეს. მეტი მნიშვნელოვანი დავალება გვაქვს. დანაშაული უნდა ამოვხსნათ. წამოდით. მეტი. მიდი, ეძებე. დარწმუნებული ხარ, რომ რამეს ვიპოვით? კარგი. დარწმუნებული არ ვარ, მაგრამ თუ არ ვეცდებით, ვერაფერს ვიპოვით. მიდი, მეტი, ეძებე, ეძებე. კარგი ბიჭი ხარ. აქ რაღაცაა. ცოტა გათხრა მოგვიწერს. მაქს, ამოთხარე. იმედია ნაგავი არ არის. შენ სულ ცოტათი მოგიწევს ამოთხრა. ნახოთ რა იპოვა მან. შეხედე, გამოდის რომ მან რაღაც უცნაური რაღაც იპოვა. ეს ძვალია. რა საშინელებაა. მოიცა, არ იდარდო. ალბათ რომელიღაც საღმა დამარხა. მოიცა, გოგოებო, ეს ადამიანის ძვალია. ალბათ ხუმრობ. არაა სასასილო, მაგ. ჩვენ აქ დანაშაულს ვიძიებთ, მაგრამ შენ უბრალოდ გართობა გინდა. დაგვჩინი აქ. კარგი, არ ხუმრობ, სიმართლეს გეუბნებით. და ახლა რა უნდა გავაკეთოთ? მე მისი შეხებაც არ მინდა. კარგი, გილოცავ ამელკა, დაკარგული გოგონა იპოვე. შენი აზრით ეს მისი ძვლებია? ლოგიკურად კი. მაგრამ მე ხომ მისი ცოცხლად პოვნა მინდოდა. თუ ის 10 წლის წინ გაუჩინარდა, ალბათობა მცირეა რომ ცოცხალი იყოს. მოიცა, დარწმუნებული ხარ რომ გოგოს ძვალია? რომ დავფიქრდეთ, ასეთი ძვლიდან ძნელი სათქმელია. იქნებ დანარჩენი ჩონჩხის ნაწილიც აქ არის. ეს უკვე მეტის მეტია, ძალიან მეშინია. აღარ მინდა ამის გაგრძელება. მეც არ მინდა, მაგრამ ჩვენ უნდა გავხსნათ საქმე, რადგან პოლიციას ჩვენი არ ჭერა. კარგი, მოიცადე, კიდევ ამოვთხრი. ბავშვებო, აქ აღარაფერია. მოიცა, ამბობ რომ აქ მხოლოდ ერთი ძვალია? ხო, როგორც ჩანს კი. მაშ სად არის ჩონჩხის დანარჩენი ნაწილი? დაასუნიე მეტის ძვალზე და კიდევ უფრო ეძებოს. ისე რას ფიქრობ? ძვალი პოლიციაში წავიღოთ? მეხუმრები? აბუჩავ დაგვიგდეს მე და მეტი. მე მათთან არ წავალ. ამ საქმეს ჩვენ ამოვხსნით. დაფიქრებულ ხართ საერთოდ რომ ეს შეიძლება საშიში იყოს? გონია რომ ჩონჩხი დაგვესხმება თავს? მოდი აღარ დავკარგოთ დრო. მიდი მეტი. მეტი. დასუნე ძვალი. ახლა კი მოძებნე. მოიცა, იქნებ ამ ადამიანისგან მხოლოდ ერთი ძვალი დარჩა? არა მგონია. მეტი ყოჩაღ. მაჩვენე აბა. იმედია ჩონჩხი არ იქნება. ეს ხერხემალია. როგორი საშინელებაა. მისი ძვლები მთლიანი პარკის ტერიტორიაზე დამარხეს. ნეტავ დანამდვილებით ვიცოდეთ რომ ეს ქალის ჩონჩხია. გითხარი რამე? შენ ხომ ბევრი ფილმი გაქვს ნანახი პოლიციელებზე? კი, მაგრამ ძვლების მიხედვით ვერ დავაზუსტებ. და როგორ შეგიძლია დააზუსტო? თავის ქალის ან მენჯის მიხედვით შემიძლია დავაზუსტო. მაგრამ სხვა ძვლები არ გვაქვს. მხოლოდ ეს ორი გვაქვს. ჯერ სხვა არ გვიპოვია. მოიცა, შეხედე, იქ საშვია, ძვალთან ერთად იდო. გგონია რომ ეს მკვლელის უნდა იყოს? ნუ გამოიტან, ნაადრევ დასკვნებს. კარგი. ლოგიკურია რომ მკვლელმა ძვლების დამარხვის დროს ეს დაკარგა. მოდი, მტკიცებულებების ჩანთაში ჩავდოთ. როგორი კარგი დეტექტივები ვართ. ჩვენ უკვე მკვლელის სახელი ვიცით და ეს ყველაფერი მეტის დამსახურებაა. დარწმუნებული ვარ რომ ის ნამდვილად პოლიციის საღლი გახდება. მალე დაღამდება. მაქსი მართალია, უკვე გვიანია. სახლში უნდა წავიდეთ. იქნებ ცოტა კიდევ მოუზემნოთ? მაგრამ დასვენება მინდა. ხვალ გავაგზავნოთ. მაშინ თქვენ წადით და მე კიდევ ცოტას მოუზემნი. კარგი, მაშინ დროებით. მეტიც შეიძლება დაიღალოს. წადით უკვე. მაქს, მომეცი ძვალი მეტისთვის. მიდი მეტი. დაყევი კვალს. ოპა! კიდევ ერთი სამხილი. ოჩაღ მეტი. ნაგავს უკვე აღარ პოულობ. მეტი, შენ ფეხი იპოვე. კარგი, დღეისთვის საკმარისია. კარგი ბიჭი ხარ. ათ მარტო რაღაცნაირად გრძნობ თავს. თითქოს ვილას მithვალთვალებს. წამოდი მეტი. მაშ ასე, რა გვაქვს? სამი ძვალი, საშვი და ფურთუკის ნაჭერი. ეს უკვე რაღაც არის. ესე იგი, ამ გოგოს მკვლელს ზახარი ქვია. იქნებ მისი პოვნა ვცადოთ? მისი პოვნა მხოლოდ სახელიც გსურს? წარმატებები. ისი აქ მაღაზიის სახელია. აი აქ. იქნებ მად მუშაობდა? ვერაფერს ხედავ. კი, წარწერა თითქმის წაშლილია, მაგრამ მე მას მაინც ვცნობ. აა, მეც ვიცი ეს მაღაზია. დღეს დაკეტილია. ხვალ წავიდეთ. შეგვიძლია რომ შევამოწმოთ. კარგი. ძალიან მეცოდება ეს გოგო. იმედია არ დატანჯულა. არ ვარ დარწმუნებული რომ გოგოს ძვალია. რას გულისხმობ? კარგი, დარწმუნებული არ ვარ, მაგრამ მამაკაცის ძვალს გავს. დარწმუნებული თუ ახლა მაშინ ნუ იტყვი. ჩვენ ზუსტი ინფორმაცია გვჭირდება. ხო, არ დაგვაბნიო. კარგი, ჩუმად ვარ. ჯინი, ხომ მაღაზიაში წადი და ზახარის შესახებ იკითხე. მე და მაქსი კი სტუმრად წავალთ. კარგი, მოიცა, არც კი ვიცი. მე შინია მარტო წასვლა. მოიცა. ამელკა, თავით ფიქრობ, ის ხომ საშიში დანაშავეა. ხო, მართალია, მაპატიეთ. იქნებ ჩვენ საერთოდ არ წავიდეთ მასთან. პოლიცია მოაგვაროს ეს საკითხი. შენ დაგავიწყდა რომ პოლიციას ჩვენი არ სჯერა? ეს საქმე ჩვენ უნდა გავხსნათ. მაგრამ გონია რომ ეს კარგად არ დასრულდება. მოდი დავისვენოთ, ხვალ გადავწყვიტავთ. აბა მგზად ხარ? მოიცა. უკვე უნდა წავიდეთ? იქნებ საუზმე მაინც მივირთვა? გზაში ვიყიდით საჭმელს, ჯერ კიდევ დანაშაული გვაქვს გასახსნელი. მტკიცებულებები სად არის? შენ და მალე მაქვს? არა? მოიცა. მე საერთოდ დაშოქები ვარ. დარწმუნებული ხარ რომ შენ არ აგიღია? მე ნამდვილად არ ამიღია. კარგი. მაშინ სად წავიდა? მოდი მოვძებნოთ. როგორ შემძელით მათი დაკარგვა? სწრაფად მოძებნეთ. შენ ხომ მეძებარი ზაღლი გყავს, მან მოძებნოს. მართალია, მე მეტის მოძებნი. აბა მეტ, სამხილი დასუნე და წავედით. ნუ აწუხებ ხალხს მე. ბოდიში. რა დაცნობი სახე აქვს? და რაც შეგეხება შენ მტკიცებულებები უნდა მოძებნო და სხვას არ უნდა აწუხებდე. მიდი მეტი, თუ შენ აიღე მტკიცებულებები, მაშინ თქვი. კარგი, მე ათად ვიმეორებ, რომ ისინი მე არ ამიღია. ისინი თავისი ხომ არ გაქრებოდა. მეგობრებო, სახლში ვარ. იპოვეთ მტკიცებულებები? და სად იყო ისინი? ვიღაცამ ნაგავში გადააგდო. მეტი რომ არა, ჩვენ ვერასდროს ვიპოვიდით. კი, მაგრამ ვი გადააგდებდა მათ? თუ ის ერთ-ერთი მათგანი, თუ ის ერთ-ერთი ჩვენგანი არ არის, მაშინ ვიღაც ჩვენს ეზოში ვინ შემოვიდა. იქნებოდა და რატომ იზამდა ამას? ეს დამნაშავე იყო. ზუსტად, მან გაიგო რომ საქმეს ვიძიებდით და გამოყვა. მართალია. ხომ არ დაგინახია ვინმე ვინც მოყვებოდა? მე არა. კარგი, ეს სერიოზული საკითხია. დროა ძებნა შევწყვიტოთ. მოიცა. არა, მე ამ საქმეს ბოლომდე მივიყვან. ხო, მაქს, ახლა კრიმინალი თავს არ დაგვანებებს. როდესაც ყველა მტკიცებულებას მოვიპოვებთ, ამ ზახარს დავიჯერთ. მზადაა მეტი რომ საქმეს შეუდგეს? გონი მზადაა და ეს უნდა დავმალოთ. მე დავმალავ. ჯინი, წამოდი. მალე, მაქსი დაგვეწევა. მეტი, მიდი. მოიცა. გონი აქ ვიღაცაა. მოდი, აქაურობა დავათვალიეროთ. თუ საერთო ვინმეს დაინახავთ, დაიყვირეთ. გასაგებია. წავალ იქ და დავათვალიერებ. ჯინი, რატომ ყვირი? შემაშინე. წამო, ამელიასთან მივიდეთ. ჯინი, რატომ ყვიოდი? მაქსმა შემაშინა. მე გონა რომ ის დამნაშავე იყო და თავს დამესხა. მეტი, გონია აქ რამეა? ახლავე ამოვთხრი. იმედია თავის ქალაა. ეს რაღაცა გასაკეთებს? მე მგონია რომ ეს დამნაშავემ დამარხა. ფიქრობ ამით მოკლეს გოგონა? შესაძლოა. მეტი ისე არ იპოვიდა. გოგოებო, თქვენ ყოველთვის ნაადრევად აკეთებთ დასკვნებს. ჩვენ უბრალოდ თეორიებს ვქნით. მეტი, მეგობარო, ძალიან გვჭირდება რომ თავის ქალა იპოვო. მეტი, შენს გარეშე ამას ვერ შევძლებთ. კარგი, და მე ამას თან წავიღებ. იმედია გადაგვიხდიან. რისთვის? რისთვის და პოლიციის საქმის შესრულებისთვის. ეჭვი მეპარება, მაქსიმუმ დიპლომი, შეიძლება მედალიც. კარგი. იმედი მაქვს შეცხვებათ მათ რომ არ დაგვიჯერეს. გავაგრძელოთ ძებნა. წავიდეთ და მოვძებნოთ. გონი მეტი რაღაც იპოვა. კარგი, ხო, ახლა ვნახოთ რა არის. ეს თავის ქალაა. ახლა ჩვენ ის ნამდვილად ვიპოვეთ. მორჩა, ესე იგი გოგონა და მკვლელობის იარაღიც ვიპოვეთ? ერთადერთი მკვლელის დაკავება აღარ დარჩა. ჩვენ არავის დავაკავებთ. ეს უკვე პოლიციის საქმეა. დაფიქრდით, ჩვენ კრიმინალი რომ დავაკავოთ, ყველა ახალ ამბავში გამოვჯდებით. ო, ამელია, ოცნებას კაცი არ მოუკლავს. მაქსი მართალია, შეიძლება ვერ გავუმკლავდეთ. შეგვიძლია ახლა სახლში წავიდეთ? წავიდეთ, თორემ უკვე მეშინია. წავიდეთ. შეხედეთ, ეს ნარკვნის კვალია. იდეალურად ჩდება. ახლა ყველა მტკიცებულება პოლიციას შეგვიძლია წავუღოთ. საწყალი გოგო, საბოლოოდ ამოხსენით შენი ამბავი. კარგი, მე ხომ უკვე ვთქვი, რომ ეს გოგო არ არის. მოიცა, ამბობ რომ ეს კაცის თავის ქალაა? დარწმუნებული ხარ? ახლა ზუსტად ვარ დარწმუნებული. ეს სრულიად ცვლის გამოძიების მიმდინარეობას. ყველა მტკიცებულება მოიტანე. მოიცა, ეს ნამდვილად ქალის ჩვიტერია და ალბათ იმ გოგოს ეკუთვნის. და საერთოდ რატომ იპოვა მეტი მამკაცის ძვლები, თუ ჩვენ გოგონას ვეძებდით? მოიცა, გონი მათ საერთო მკვლელი ყავთ. მოიცა, ამბობ რომ ქალაქში სერიული მკვლელია? და სწორედ ამიტომ მივდივართ პოლიციაში. ის ნამდვილად საშიშია. მოიცა, გოგონა უნდა ვიპოვოთ. იქნებ ის ჯერ კიდევ ცოცხალია და დახმარება სჭირდება. ამელკა მართალია. როგორ იქნება ცოცხალი? რამდენი წელი გავიდა? იქნებ ის დატყვევებულია. წამის არ არის დასაკარგი. კარგი, როგორ აპირებ მის პოვნას? მეტი დაგვეხმარება. შენ უკვე სადე. მეტი მხოლოდ ძვლებს პოულობს. კარგი. მოდი ბოლო ჯერ ვცადოთ და მერე პოლიციაში წავიდეთ. კარგი, და იცოდეთ, თუ რამე მოხდება, თქვენ ორის ბრალი იქნება. მაშ მეტი, მოძებნე, მიდი პატარაო. და იქ ვინ არის? ეს ვიღაც გოგოა. იქ რას აკეთებს? მოდი ვკითხოთ. გამარჯობა გოგონა. სად მიდის? გავყვეთ. მეტი ჩქარა. მოიცა. მეტი იჩქარე. კარგი. როგორც ჩანს, აქ რაღაცას ეძებდა. ნახოთ. სწორედ ამას ეძებდა. ძვალი. ესე იგი, გოგო მკვლელობაში მონაწილეობდა? 100%-ით. სად არის? გაიქცა. მე და მეტი მე დავეწიეთ. დაინახე როგორი იყო? კი, და დარწმუნებული ვარ, რომ დღეს უკვე დავინახე. მას იცნობ? ვერ ვიხსენებ აქამდე სად ყავს ნანახი. შეხედე, აქ რას აკეთებდა? ის მკვლელობასთან არის დაკავშირებული. მეტიმ დაუყეფა. სახლში წავიდეთ, აქ შეიძლება საშიში იყოს. ნეტა ვინ იყო? ამელკა, მოიცა. გაიხსენე რა დაინახე? არ შემიძლია. მოიცა, აღწერე, იქნებ შენ და ჯინიმ დაინახეთ. მას ღია ფერის თვალები აქვს. კაშკაშა თვალები. სავსე ტუჩები. და პატარა ცხვირი ჰქონდა. მოიცა, ამელკა, შენ იმ გოგოს აღწერ, რომელიც გაუჩინარდა. კარგი, მართალია. უბრალოდ ახალს დასრულია. ესე იგი ცოცხალია. რა ბედნიერებაა. ნუ თუ გამტაცებელმა მარტო გაუშვა სასეირნოდ. შეუძლებელია. იქნებ გაიქცა? კარგი რა. როგორ გაიქცა ჩვენგან? ჩვენ ხომ მისი დახმარება შეგვეძლო. ალბათ შოკშია. მან არც კი იცის რა ქნას. მორჩა, ანუ ის საფრთხეშია. მე და მეტი პოლიციაში უნდა წავიდეთ. ყველა მტკიცებულება შეაგროვეთ. რა ჩაიფიქრა მან? ის სწორად იქცევა. პოლიციას თხოვს დახმარებას. უკვე ეძებენ გოგონას? ვაუ, მეტის მედალი გადაეცა? გილოცავ. აბა ამელკა, რატომ ხარ ჩუმად? გითხარი, რა უნდა ვთქვა? კარგი, რა სჭირს გოგონას? გოგონა მკვლელი აღმოჩნდა, რომელიც 10 წლის განმავლობაში იმალებოდა. ანუ მან თავში ჩაარტყა იმ ბიჭს, რომელიც ვიპოვეთ? ნამდვილად შოკის მომგვრელია. მოიცა, ის ხომ ასეთი პატარა იყო. პატარა, მაგრამ ძალიან სისხლს მოწყურებული. ხო, როგორ შემოbrunდა ეს ყველაფერი? კარგი, გილოცავ ამელკა, საქმე დახურე, მეტი კი პოლიციის სახლი გახდება. კი, მაგრამ აღარ მინდა ამის გაკეთება. ჯერ კიდევ შოკში ვარ. ესეც ასე. სულ ტყუილად დაწვალეს მეტი კი. ტყუილად არ გამოგვიძიებია ძველი საქმე. იმედია, მაყურებლებს მაინც მოეწონათ ჩვენი ვიდეო. რა თქმა უნდა მოეწონათ. ნახავ, რამდენი მოწონება ექნება ვიდეოს. მეგობრებო, გამოწერა არ დაგავიწყდეთ. წინ ბევრი საინტერესო რამე გველოდება. ნახვამდის ყველას!